ჟივილ ხივილი კუბიკები სად არის კუბიკები? ნასტიას მესამე პირში კუბიკები უნდა ნასტიას. ჟივილ ხივილით დავბრუნდი. საფრანგეთის მერე ქეთი ნაძაიძე. აი ჩვენი გადაცემის მხატვარის აი ესე უნდა გავიარო მაპატიეთ კამერებო. აი ასე. და არათავის არაჩვეულებრივ მოსწავლეებთან ერთად ქეთის აქვს სტუდია, ყვითელი ოთახი. და ახლა შენ თუ გაგვაცანი შენი გოგონები და ბიჭები. ან ლუკა სლავა, ან ლუკა ირაკლი და ლიზა არიან ერთ-ერთი პირველი მოსწავლეები, რომლებიც უკვე 3 წელია ჩვენთან არიან. რამდენი წელია? ბერიშვილი, მარიშკა, ლიზა და დეა. ლუკა რამდენი წელი იყო შენთან რომ მოვიდა? ლუკა იყო 4 წლის, ახლა არის ლუკამ რომელი ხელი აწიოს? ანუ 4-ში. ახლა 7-ის ხდება აგვისტოში, უკვე თითქმის 3 წელია ჩვენთან ერთად. ქეთო, რამდენი წელი არ აწყავს? ქეთიმას. ქეთიმას გეძახიან? აა, ზოგი ქეთი, ზოგი ქეთიმას, რა ვიცი. გითხარი, ყვითელი ოთახი რამდენი ხანია არ აწყავს? ყვითელი ოთახი ჩვენთანაც როგორც ახალოს, ნუ არის უკვე თითქმის 4 წელია რა. ანუ ბავშვებს უკვე მე-4 წელი დაიწყო, რაც ხო? და აი რა სწავლობენ? აი მოგვიყავი ყოველ. სწავლობ ხაბა ბავშვებო. მართლა სანამ მაგაზე გადაყავთ, როგორ მიმართავთ ქეთის? ქეთიმას? ქეთიმას. ანუ ჩვენ სალომე ქეთი რა თქმა უნდა. ეს არ არის, ეს არ ჩავა რა დღეს. ჩვენ წუწუნებს ძირითადად. არა, გვაქვს ეს ოფიციალური რა მაინდამე. ხო, რაღაც მასწავლებელი არც მე ვფიქრობ, რომ რაღაც ესეთი აი თქვა თუ რასაც ქვია მასწავლებელი, ასე თუ პირდაპირ ამ მნიშვნელობით არ ვარ, იმიტომ რომ ვცდილობ რომ უფრო მეტად მოგვარი ვიყო, ვიდრე თქვა ის, რომ აი ანახა ცოტა კი კაცო ხომ და აი ცოტა კაცო ხო გჭირდება. არა, კი ახლა, იმიტომ რომ მაინც რაღაცა დოზით ალბათ აუცილებელი არა, მაგრამ რაღაც რო გააკონტროლო, იცი ამდენი ბავშვი, გააკონტროლება შეიძლება რაღაც უხეში ნათქვამია, მაგრამ მარტო. მარტოც არა, ნუ რა ვიცი ხო, რაღაც თავისთავად მოდის ყველაფერი, ბუნებრივად თქვა, არც იმაზე ფიქრობ, რომ აი მასწავლებელი იყო, არ გააკონტროლო ბავშვებო ეგრეთ. აი როგორ მოვექცე, იმიტომ რომ რაღაც ვცდილობ, რომ უფრო აი ძალიან ესეთი დამოკიდებულება მქონდეს, აი უფრო თავისუფალი რა, ვცდილობ, რომ არ შევძღოთ თქვა რაღაცებს და ძალიან თქვა ესეთი მკაცრად წერო, რაღაც დოგმებში არ ჩასვა, იმიტომ რომ მე თვითონ ანუ ხა როგორც მახსოვს და ანუ მაკლდა ყოველთვის მასწავლებლისგან თუნდაც სკოლაში ან სხვაგანაც აი ესეთი დამოკიდებულება მე ვცდილობ რომ პირიქით ამათ ისმივით და მერაც არ მქონია არა და რაც გაკეთდა რაღაც თავისუფალი სივრცეა ხო? რას სწავლობთ? მოდი აი ეს გითხარით. მიდიხარ დაიმორც ხა, იცი რა გიჟები არიან, ვერ ვიჩერებ ხოლმე. აი რას ისწავლეთ? კონვეტები. ანუ აი ეს არის ეს გრაფიკასაც. ანუ ხელით ნაკეთნით ეს ვაკეთებთ ბევრ რაღაცასთან. ხეზე ვხატავთ მუყაოზე და რაც ანუ მაქსიმალურად მუშაობ. ხა წამოვიღეთ ხელნაკეთი რაღაცები, ნახატები უფრო წამოვიღეთ, იმიტომ რომ მაინც გვეჩვენები ნახე, ანუ სხვადასხვა მასალაში მასალა შევჭე თიხაც არის, ხეც არის. თიხა, ხე, თქვა, ანუ პლასტელინის, კერამიკა. თეთრი რა საკიდან იღებ ბავშვებს? 4 წლიდან იყო ადრე, მაგრამ ახლა უკვე 5 წლიდან, იმიტომ რომ ფიქრობდა 4 წელი მაინც ცოტა ადრეა. თიხა, ხე, 60 წელი ნატურა. ერთი მოსწორი კი მყავს, ახლა ძალიან მთხოვს ზოგი და ნუ უარს ასე ნუ ვერ ვეუბნები და მყავს 1-2 4 წელი. ერთ ჯგუფში რამდენი მყავს? ანუ რა თქვა, უკვე ნუ მომრავლდნენ. ხა. ორ ჯგუფად მყავს, თქვა, ერთ ხარ ეს დაახლოებით 4-5 წლიდან, ნუ 7 წლამდე და მეორე კი თქვა 6-7 წლიდან, ნუ აი მარიშკა. დე არის უკვე 13-ის ხდება ხო ეს ხდება. ანუ დაახლოებით ორი ჯგუფი ყავს და პატარები და შეტანები. და როგორ განაწილებული, ანუ ერთ გაკვეთილზე თქო კვირაში ერთ ხელ არის გაკვეთილებული. აი, ისე როგორ რაღაც ესე თუ აი რაც ბავშვებს გეგმასავით არ მაქვს, მაგრამ რა ვცდილობ ხომ რომ წინასწარ მომემზადო, ან თქვა მასალით ან მოვიფიქრო რა იქნება საინტერესო და მერე ნუ რა თქმა უნდა ვეკითხები ახლა თუ არ უნდათ, ახლა ესეც ძალიან თერაპევტორ გააკეთებინებ რა. მაგრამ ისე კი ნოცლობ ხომ რა უფრო მომხდარა. ქეთის ამა კითხო, როგორ ასწრებამ ყველაფერს? აი აქ, იქ, კიდე რაღაცებს აკეთებ. მე ვიცი რომ ეს ყვითელი ოთახი არის გარემო, სადაც ქეთი ყველაზე კარგად გოჩნობს თავს და ხო ასე. აი ვიცი რა, ხო რაღაც ყვითელი ოთახი თვითონ მე და ჩემს ორ მეგობარს გვაქვს აკადემია რომ დავამთავრეთ, მაშინ გადავწყვეტეთ რომ უკვე ქროებინა საქართველოს, სადაც დავხატავდი და ერთად ვიქნებოდით. ანუ მაგ მიზნით შეიქმნა ეს ყვითელი ოთახი, შემდეგ უკვე ნუ ბავშვებით და ანუ ისეთი გარემო, სადაც ფაქტურად სამსახურის გარდა იქ მუშაობდი, იქ ვაკეთებ სხვა დანარჩენ ყველაფერს. იცი რა მაინტერესებს? აქ ახლა ამ ბავშვების ნახელავი არის? ყველაფერი. ამათი გაკეთებული, ანუ სხვა მოსწავლეების ხო არ არის? არა, ერთი არის თქო სამსახური. მოდი, აბა გვითხარით, ვისი რა არის? ხერხთვალები აუ. ეს გავაკეთე მე. აი ნახე რაღაც ისეთი რა ფიცრის ისინი ესენი წამოვიღე.
საადურგო. ხო, ის ისინი ძალიან მომწონს და რაღაც ვაკეთებ თქვენ სხვადასხვა რაღაცებს. აი ნახე მაგათაც იქ მატარებელს ვაკეთებ ხა და იმ კუბიკებს და რაღაც იქ კორპუსებს ვაკეთებ და ქალაქში უნდა ავაშენოთ მე იმისგან და რაღაცები ცოტა ვთამაშობ კიდევაც რა. ანუ რაღაც თან გართობით ხო, როგორც მაგდი. ო რაღაც. აი ესე დგას აი. ხეთი აი ეს კუბიკები უფრო პატარა ასაკშია ხო გაკეთებული აა ის სხვადასხვა ხო რაღაცა ცდილობთ რომ ქალაქი ვითავაშინოთ ამ კუბიკებისგან ან თქვა ეს არის მატარებელი იქნება იქ ნუ კორპუსები ზოგმა მაგდონალდს დახატე ხა არ წამოვიღო უფრო ყველაფერი იმიტომ რომ ძალიან ბევრი იქნება და რაღაც მცირედი ნაწილი აქვს აა ბავშვებო აქედან შეესიეთ მაგიდას იმიტომ რომ კამერებს ხო ხელს ვუშლით ისეთ ჩვენ გადავწყვეტეთ რაღაც ესე სურპრიზივით რომ გაგიკეთოთ და პორტრეტები დახატონ ბავშვებმა თქვენი ხო კი, აი წამოიღეთ ყველაფერი. არა, აღარ ხო ეს არ არის აუცილებლად თქვა ნუ პოზირება რა, თქვენ როგორ რა თქმა უნდა, ხო. რასაც ბავშვები გეტყვით და ამში ეს არის. ვინ ვის დახატავს? მარიშკა ძალიან უნდა საკოროს შენ. მარიშკა, მაგრამ შენი თაყვანის სამელი. მარტო, მარიშკა, რა და ხატავს მე მგონი ნუკა შენ, ირაკლი და ხატავს შენ და. დიდი პატარა ხო თქვა ცოტა ბევრი არიან ბავშვები, ლიზა და ხატავს მე. კარგი. და ლუკას შენ რომელიც კი ის და ხატავს. ბავშვები და ხატავს ლუკა. ლუკა თქვა რომ მე თავისუფალი თემა მინდა ორო. კარგი. ხა როგორც ლუკას ლუკა როგორც თემოვანი და ეს არის შეუშალო. თქვა გაქვთ ფერწერ გაკეთებული ხო? ხავა სადიში. თემა არის თავისუფალი. საღებავი მიხაი და ხატავს. კეთილია, სალომე, ყავა. ყავა მინდა ალბათ კეთილი. კეთილი. კეთილი გინდა ყავა. მოგცემ, თუ გინდა აი მაგიდაზეც რა დასწრა. აი, შეიძლება აქაც მათაც რაღაცა რაღაცა ჭურჭელი მინდა რომ წყალი. ბავშვებო, აქ ბატონო, მოგცემ თან პატარა მაგიდაზე. აი, მოგცემ. და გინდა თიქ მოთავსი თავისუფლად, ისე რომ იცით რა, აი ხო, აი აქ მოთავსით. კეთო, იცი რა მაინტერესებს? კი, მოვალე ხოლმე. თამაში. კეთილი ჩქარს. ეს გასახსნელი იყო. თქვათ გაქვს ფერწერის გაკვეთილი, ხო? აი გადაწყვეტე რომ დღეს ფერწერა. თავისუფალ თემას აძლევ თუ რაღაც კონკრეტულ დავალებას. რაღაცა საფუძველი ხომ და ქონდეს აი. კი, აი მაგალითად ახლა აი დაან მარტივად რო თქვათ, ნუ ზამთარი მოვიდა, თქვათ მოდი დღეს ზამთარი, ხო? თქვათ, ნუ ზამთარი ქალაქში შეიძლება დავხატოთ, ან თქვათ სოფელში, ან ნუ რა გიყვართ ყველაზე. თავისუფალი თემები ხარეს ხომ და ბავშვებო, კიდე მომეხმარეთ თქვენც, აბა, ნუ რას ხარ? ეხლა მე მოვამე. იცი რა მაინტერესებს? აი მაქსიმალურ თავისუფლებას აძლევ, აი რაში მაგალითად წარმოსახვაში, როგორც ხედავენ კონკრეტულ გმირს, კონკრეტულად ზუსტად ისე დახატოთ, რაღაცა ფორმები არ. რაღაცა მიმართულება მაინც რა არ მიცან, თქვათ, რაღაც არ ურჩიო, შეიძლება უფრო განვი ისე ნუ ვერ განვითარდეს რა. არასწორი მიმართულების გარდა. ხატოთ, თუნდაც რაღაც თემას ელემენტარული და ნუ კითხულობთ ხა თქვენი ვის რა ფერი ფონი უნდა მაგალითად ან რაღაცა და ნუ რაც უნდა დავხატო თქვა ის რა ფერი გინდა რომ დახატო და ნუ შემდეგ უკვე იმის მიხოდეს შეიძლება ნუ გურშიერ იქნება აი ეს ფერი უფრო მოუხდეს მაგალითად ან იქნება ეს ფორმა უფრო ლამაზი იყოს მაგრამ ისე არა თქვა თუ აი ეს უნდა გააკეთო ან ერთად ვფილობ რომ მივიღოთ გადაწყვეტილება მინდა რომ უფრო თვითონაც ნუ დაფიქნენ და იფიქნენ ეს ჯგუფში რამდენი ბავშვი უნდა იჯდეს რომ შეძლო მაქსიმალურად გაკეთებს აი აქ დაგილოდებ და გამახარე რომ არა მაგ ეს რაღაც ჩემი ახალოსნა და უფრო თავისუფალი გარემოა და დაახლოებით 7-8 ბავშვი არის ხოლმე. და ამ შემთხვევაში უკვე შესაძლებელია რომ ინდივიდუალურად თითოეული თამაშია. თქვა არის ხოლმე იყო რამოდენიმე ნუ შემთხვევა თქვა აი 10-ი იყვნენ დიდები და უკვე მე თვითონდებოდი რომ აი არა სამართლიანიც არის იმიტომ რომ ხო თვითონ ინდივიდუალურად ნუ ვერ ვუდგები. ხეთი. ხეთო ერთი საბზე მიდამდა. ბავშვები შეუდგნენ ჩვენ ხატვას. ეს გაკვეთილი საათნახევარი. და როგორც წესი ალბათ ძალიან სწრაფად გადის ხოლმე ეს საათნახევარი და ბავშვები ცოტნებენ რომ ძალიან სწრაფად და მივხვდეთ იმს აი გიორგიმ რომ მკითხა როგორ ასწებო ამ ყოველფერს აი ხანდახან არის რომ მართლა ახლა არ ვარ ან ხასიათზე ან თქვა ძალიან გადაღლილი მაგრამ მე არი აი თქვა რომ მივდივარ ბავშვებთან აი მე თვითონ ხვდები ხომ რომ ის უცებ გამოდიარ მდგომარეობიდან და რაღაც ისე მაუწყებლობა ყოველ ფერში რამდენჯერ აქვს გაკვეთილი კურაში ორჯერ შაბათს და ხუმრობით გაისმა წერან კითხვა ვისთან უფრო ადვილია მუშაობა თქვენთან თუ ამა ვინ უფრო გიჯერებს ჩვენ თუ ესენი მე დაახლოებით ვიცი პასუხი. აი, უცფელი პასუხი ხო როგორი იმის გარდა. აი, ჩემ შემთხვევაში კონკრეტულად დაახლოებით ვიცი. ხუმრობ რა, ხა ისე ხო არ არის რომ რაღაც ხუბობ. ხან ხა ჩვენს ვიქცევით ხოლმე დიდი ბავშვები ვიც, მოდი ვაღია. კეთო, კეთი. რა ტაპზე არიან ხო? მოდი ფასებზეც ვისაუბროთ, რა ღირს ერთი თვე, ერთი ბავშვი. აა, რა ვიცი, რაღაც აუცილებელია ხო რა თქვა? აუცილებელი თუ არა, მე უბრალოდ ფეში. რა გაკეთილი არის? მე ვიტყოდი რომ ეს არის
მიზერული თანხა შეიძლება ძალიან ხშირად ყავს ხოლმე ესეთი სტუდიები შენს კარგად იცი გიორგი თქვენი მოგახსენებდი იმ ყველაზე იახამე თქვა რომ რაღაც ისე არ გამოსულიყო ხო რაღაც ხოთამი თუმეტეს კეთის რომ ვიცნობ და ვიცით როგორი არის თვითონ როგორ შეიძლება ეს არის რაღაც თავიდან ბავშვები რომ ავიყვანეთ ახლა ვერ ვიტყვი ვერ დავმალო რომ ეს არისო მატერიალური მიზნით იმიტომ რომ სახელოსნო რომ ვიქირავთ არც ერთ მასში შემოსავალი არ გადააკეთებს არც ეს არ ქონა შემოსავალი და ამიტომ ნუ გადავწერეთ რომ ავიყვანეთ ბავშვებს და აქედან შემოსული თანხი გადავიხდით ხი ხები გამოიგე და გაჩერდება დღემდე არის მაგ პრინციპი და იმიტომ არის თქვა ჩვენთან ძალიან ძვირი რომ ანუ და უფრო კარგად შემოშავლის მიზნით უფრო არ არის და რაღაც სახელოსნოს ვახმართ ამ თანხას თავიდან გოლო თვითონ შობელისგან ხა 40 ლარი მის ბავში კრეატიულად გაიზარდოს და რაღაც ხელოვნებას ხელოვნებისა და გაუშტეს სიყვარული თქვენში 40 ლარი არის მიზერული ხა მე მგონია რომ ყველაზე თავარი არის თუნდაც უფრო თახის შემთხვევაში რაღაც თავისუფალი გარემოა და ბავშვები სწავლობენ თავისუფლად აზრებს თქვი თქვენც რამე ბავშვები ხატავენ და ნიშნავთ ამ თახი რომ ელოდები აი როდის მოვა გაკვეთილი რომ წავიდე კეთისთან და შენ შემთხვევაში ში შემთხვევაში ხან და ხან არა ხო? არა, ძალიან მიყვარს ხოლმე, როცა მივდივარ ხატოზე, მაგრამ როცა უფრო ვიცით რა თემა გვაქვს, ის ყველაზე მაგარია, რომ ვიცით, აი რობოტების გაკეთება უნდა, როგორ უნდა გაგვეკეთებინა და ყველაზე მაგარი დღე იყო, რომ უნდა წასულიყავი ხატოზე. დროვაცდენ ძალიან წყდება გული. აი რატოაცდენ ხოლმე ძირითადად, რაღაცა ავადროარ ან გამასები რა მაქვს და მაგ შემთხვევაში და გული ძალიან სავალდებული მისასვლელი არ არის ეს ბავშვებისთვის, ეს არის სიხარული, სადაც მიდიხარ ის. რა თქმა უნდა, ხო ხო. არის რაღაცა კონკრეტული პროგრამა. თქვათ რა გაკვეთილის მე დავალებასაზე, შობასაც სულავთხილებ რომ ნუ ძალით არ დაახატინო, მირჩენა თვითონ ნუ გამცეს პასუხი ან რატო არ გააკეთან პასუხისგებლობა თქვენ სამაზრო თქვათ რატო არ დახატეკნი, არ უნდა ხო, ვიდრე შობელმა ძალით დაახატინოს ან გააკეთებინოს დავალება. აი დავალება რა სახის არის ხოლმე? რა სახის დაახატვის ხედვით, აი მაგალითად თემეს რა ისე ვხატავთ ხოლმე. ხო, თქვათ მაგალითად ნუ ანაწურმორტი დავხატეთ ისე ვიტყვი, თქვათ ვეუბნები რომ ჭიქან, თქვათ რაღაცა დახატეთ სახშიც რომ გაივარჯიშონოთ, თქვათ იქ რაც ვასწავლე, იგივე არ დაამიწყდეთ რა. ანუ რაღაცა პროგრამა მაინც გაქვს, ხო, რასაც მიყვები ბუნებრივია. ხო, ხო, გაწერილი არ მაქვს, მაგრამ ჩემში კი მაქვს რაღაც პროგრამა და წინასწარ ისე გაწერილი არ არის. ხეთი სისტემური კითხვები მაინტერესებს, მე მინდა რომ დავსვა, მინდა რომ ბავშვ, მაინტერესებს რასაკიდან იყვან ჯერეთი და რამდენი ხანია. რამდენი ხანი ყოფით თქვენთან, თქვენს ყვითელ ოთახში ბავშვების? ამდენი ხანი არიან იქ ბავშვები? ხო, რასაკამდე არის თვითონ კურსი და თვითონ საათობრივად რამდენი ხანი? ისე ახლა თქვა თქვენი რამოდენიმე ბავშვია 3 წელია უკვე, ანუ თავიდანვე ჩვენთან მოდიან და აი ესე არიან ახლა თქვა რომ მოდიან რამოდენიმე. ეს ლიმიტირებული ციფრი დაასახელე რომ 10 ბავშვზე უკვე ანუ ხო, ანუ ახლა კი რა თქმა უნდა ნუმირეკავენ და თქვა თუ არს იძულებული ხარ რომ არ უარი უთხრა, მაგრამ აი ძენ ხანდახან იცლება ხოლმე ეს ციფრი რა არის ხოლმე თქვა თუ რამოდენიმე თო მე რამ შობელი ვეღარ ახერხებს წარებას, იმიტომ რომ სად არის ტერიტორიულად შენი? ტერიტორიულად ფოლოლაქში არის ზოლერმოტოვის ხალხი. გაფართოებას არ ვფიქრია, იმიტომ რომ რაღაცა მე დავინტერესდი დიდი სიამოვნებით შემოვიყვანდი ბავშვს. იცი რა არის? შემოვიყვან აუცილებლად. გადაწყვეტა და გაფართოვდი. გაფართოებაზე სიმართლე რომ გითხრა, რაღაც დიდად არ ვფიქრობ ამაზე, რომ ეს სკოლას ავით, ან სტუდიას ავით, იმიტომ რომ არ ვფიქრობ და შენ თქვი კიდევაც რომ ეს არ არის ეკონომიკური მოგებითი ზრდა, რატომაც არა? ეკონომიკური მიგებით არა და არც თქვათ ის არ არის, რომ აი მარტო ამ საქმესში რომ ვიყო რა, თქვათ, იმიტომ რომ თქვათ, ნუ სამსახურიც მაქვს. ნუ ბიჭული პირი რომ შეიმატო ვინმე? ხო, ეს ის შემდეგია, როდესაც პრობლემაა შეიძლება საკუთართოს რაღაც მაგისტრფლებასაც რაღაც არცნებას ამ ტიპის დავხატვა. ხელის კურა გჭირდება და მინდა გითხრა რომ შეიძლება. ხართ ვინც ბავშვებთან მუშაობ? არა, მარტო მე ვარ. ხოლოსნეში და ბავშვებთან მარტო მე ვარ. და აი ბავშვების წახალისების მიზნით თუ ხდება ხოლმე პერიოდულად რამე გამოფენის გაკეთება. აი მაგალითად, აი მე ვიცი. დავდივართ ხოლმე მუზეუმებში, დავდივართ. ხეთო ის მოხრევი. ხო, ეხლა ფლიმარკეტზე მყავდა წინა კვირაზე იქ და ხატები ხარ. ფლიმარკეტზე შეხვდებოდი ერთმანეთს. ხო, თავის ნახატებსაც ყიდიდნენ რაღაც სიმბოლურთან ხა და იქ პორტრეტებს ხატავდნენ. სიცოცხლეთ. რა გამოფენაც ვცდილობ ხოლმე ხშირად რომ ვატარო, რა თქვა იგი. სპეციალურად იყო გამოფენა კონკურსი, ხეთი არ ყვება, რაღაც მე უნდა მოვყვე. გამოფენა კონკურსი რა ერქვა ოქროს პალიტა ჩვენ დადავიღეთ ფანტაზიის შუა დღეს ეთერში ვაჩვენოთ ასე და ერთ-ერთი გამარჯვებული ერთ-ერთი გამარჯვებული რომ ძალიან უნდოდა მაგრამ დღეს ვერ წამოვიყვანეთ იმიტომ რაღაც ყოველას ვერ წამოვიყვანდი და რადგან ის უკვე იყო ერთხელ ტელევიზორში ანუ მე როგორც ვთქვი ცნობიერების შესაძლებლად და უფრო მეტი კრეატივობისთვის ბავშვები დაკავს სხვა სხვა კულტურული ღონისძიებებს და თეორიული სათ ინფორმაციას ნუ მივაწოდო ხოლმე რა იგივე თქვათ იქნება რამე ისტორიული თქვათ თუ ზოგადი ინფორმაცია რა თქმა უნდა მე ხა სხვა რამე ვიგულით მაგრამ გასაგებია რომ შენ დაკავს გამოფენებზე თვითონ ბავშვების ნამუშევრებს თუ ფენტონს ხონდა ლიტერატურის მუზეუმში მასშტაბური გამოფენა გამოგვივიდა ძალიან 400-მდე ნახატი იყო ჯანმრთელობა
ოთხასამდე ნახატი იყო. ოქროს პალიტრაში მივიღეთ მონაწილეობა, აღდგომას მივიღეთ კიდე საქველმოქმედო გამოფენაში მონაწილეობას, ხატავს. ხალის აღებავიანი, მიდი ითამაშე. ეხლა გვექნება ივნისის ბოლოს გვექნება, ვფიქრობ რომ წერალთა სახლის ეზოში გავაკეთოთ გამოფენა და რაღაც შეჯამება ხო, წლიური. კი, აუცილებლად. ათხოვეს კამეს ხუმრობს. ესა თბილი ფერია და არა რაღაცა ზესთან და რაღაცა პოზიტიური ემოციებთან ასოცირდება. და ჩემ მეგობრებ, ნუ ში რაღაცას რო ვლაპარაკო რაღაც ყვითელი რაღაცები იყო. ანუ ეს მარტო ჩვენ რო გავიგებთ თორე საიდუმლო კი არ არის და რაღაც მე ჩემი დაკვირვებით ყვითელი ფერი განსაკუთრებით არ უნდა უყარდეს ქეთის, არა? ხო, არა, ესე თვითონ ახლა ნუ ჩაცმულობებში იმაში არა, მაგრამ ესენ რაღაც თბილი ფერი და რაღაც მზის ფერი. თან ძალიან რაღაც პოზიტიური ემოციების სინათლის ფერი. და რაღაც რა მივედით, აი ძალიან რაღაც მზე იყო, ძალიან და ყვითელი იყო თითქოს ყველაფერი და რაღაც მაგიტა გადავწყვიტეთ რომ მოდი ყვითელი. სპონტანურად გაჩნდა ეს იდეა, ხო? მე არ მინახავს ეს სიუჟეტი იყო როგორც ვიცი, ხო? ამაზე თქვენ გადაღებული გაქვთ. აა თვითონ სახალხო და ერთხელ უნდა შევიჭვიტოთ ჩვენი კამერით იქ რაღაცა. სუ სხვა გარემო. ძალიან მაინტერესებს. რაღაცები ხდება გარდა ბავშვებში. ხო, გარემო ინტერესებს რა ხდება შენ სახელოსნოში გარდა ბავშვებისა. აა გარძან ანუ ბევრი რაღაც მართლა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად არის ხოლმე შეკრებები, რადგან თქვა თეატრის მხატვარი ვარ მე და ჩემი ორი მეგობარი, ნუ რეჟისორების, მსახიობების და ასე შემდეგ, მთელი რაღაცა თქვა ბოჰემური გარემოსი და ეს სალონური ტიპის სიცოცხლე. კი, ძალიან ხშირად. ეხლა ცოტა ითქვა ბოლო რამდენიმე თვე რადგან ხეთობა ჩემთან ცოტა ქეთო. გახალვათ და მაგრამ მაინც ეს იცი როგორი როგორი სივრცეა, ყოველას რო ჭირდება, არა მხოლოდ პატარას. კი, მართლაი ყოველას უყვარს, აი მართლა ვინც ეძახის ყოველას ძალიან უყვარს და რაღაც უკამეროთ. ყოველ ძალიან უკამეროთ. უკამეროთ. და კარგია რომ დააყვათ. უკამეროთ დაყვათ. ნახე ბავშვები რა შვებიან. მე ისე არ მინდა რომ შევხედოთ ჩემს პორტრეტს. ხო, არა, მე სანამ რაღაც კონკრეტულ ეტაპამდე არ მივარ, არ მინდა. ბევრი დაგჭეთ, იმიტომ რომ არა, ცოტა დაგჭა ამ გადაცემის ამატრის დასრულებამდე. ხო. არა. მე შევხედა მაინც. პედაგოგის თვალი მაინც სხვა. ხა. შენიშნები. არა, მე არაფერს არ ვატყვი, იმიტომ რომ თვითონ როგორც უნდა თავის ხელს შეხედა. შენიშნები და კრიტიკა ესეთი. აა. შეია. და რა ფორმით? ყველაზე რთული ბავშვებთან, იმიტომ რომ ურთიერთობა რომ თუნდაც შენიშნა მისცე ისე რომ არატკინო გული, ხო? რაღაცა იფრელა თავს. არა, იცი რა, მე ცოტა აი მშობლებს უფრო ნუ ვაკრიტიკებ ხოლმე, იმიტომ რომ თქვა ზოგი რომ მოდის. რაღაც ცოტა ისეა ხოლმე რა ბავშვის ნახატებთან ხო იცი ანუ ყოველას გონია რომ დიდი ვითუნა ხატავდეს რა ბავშვი და ერთ მშობლებს უფრო ნუ აკეთებს ჩემი შვილი ყოველზე ნიჭიერია სამბავში არა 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 როგორც ეს მაი რაღაც რა არის ეს რაღაც ანუ არის ხოლმე რაღაცა მასე ანუ კრიტიკულად უდგებენ თავიანთ შვილს და ხოლმე რემბრანტი ვითუნა პირდაპირ ორი წლის ასაკში ახლა ეს ლამაზი არ გავაქვს ჭათას ახლა არა мама мама ეგ არ გა ნასტა აი ეს კუბიკები ნახე აი ეს კუბიკები არა არა უშოს გიორგი არა აი ნახე არა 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 არის დაფჭებული ნახე ნახე როგორია ნასტა ეს უნდა აშენო და გამო. ნახე, ბავშვები, ნახე, როგორ თამაშობენ კუბიკები, წაიღე კუბიკები, ანუ მიდი, მიდი. ნახე, დაინახა რომ ნასტიას ეთამაშებია. მოდი, იეჭვია ნასა. ხო, უცბად. რა იყო დე? ხო, აი დააბაშენოთ ერთად, ნახე. კეთი, 4 წლის ბავშვებზე რატომ თქვი უარი ესე უხეშად რომ. ესეთო მყავდა თავი და რამდენიმე 4 და 8 მიხდიო და სად და ხარ ალბათ მიჭირდა. და ალბათ გამომდიოდა ჩემი მხრიდანაც რა და მე ვუთხარი ერთხელაც უარი. ეხლა ერთი მყავს ახლა, მეტყვი ძალიან მთხოვს, აი ორი წინდან ელოდებიან მე მგონი და რაც ერთი მივიღე და ისეთი. ხიო, ნასტა, ხიო. იყო ერთხელ შეხოდა ცოტა მე თვითონ არ შევიდი. ისე როდესაც არის ნიჭი, ალბათ ამაში საქშიც არის, უბრალოდ ძალიან რთულია დამორჩილება და საათნახევარი ძალიან დიდი დროა იმისთვის, რომ 4 წლის ბავშვი. აი, ის იქ ხან ახან ვევე ცვასწრებთ ხოლმე რაღაც ამარტივად გადის და ნიჭი ალბათ რა ვიცი, ყოველას აქვს. მე დიდოდეს არ ვიყო თქვა დაყოფა რა ბავშვი ნიჭიე, თქვა ზოგი მეკითხება ხოლმე, აი გამოვა ჩემი ბავშვისგან რამე და ეს იმდენად მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, რაღაც არის რა ხატაზე შერული. ხო, აი რაღაც არ ვიცი ხომ რა რა გავს პასუხი, იმიტომ რომ ეხა თქვათ 5 წლის ბავშვზე ვერიტო ეხა ხატვარი გამოვათვალე. მე მაგალითად ნუ 14 წლის ვიყავი რომ ხატვა დავიწყე და ამ ასაკში რომ მე არა ხატაზე ალბათ ბევრად კარგი ხატვარი ვიქნებოდი ეხა. მაგრამ ძალიან ბევრ ამას უწყებს ხოლმე ფანტაზიის გემონების განვითარებაში რაღაც ხელის რომ წარგაგულდეს ხატვარი მაინც არა ის საერთოდ არ ვიცი რა თქვა რომელიმე ხატვარი უნდა გამოვიდეს რა იმიტომ რომ
ვცდილობ რა პირიქით სხვა რაღაცებით უფრო განვითარდეს მათიეს იცი აირჩევ თუ არა ამ პროფესიას მე როგორი დიდი მნიშვნელობა არა უბრალოდ ამ ასაკში ძალიან მნიშვნელოვანია ფანტაზიის განვითარება მაგალითად აი ლიზა ლუკა და ირაკლი ხო აი 3 წელი აკო რა ჩვენთან არიან და რომ ხედავ შედეგს ოღონდ არა მარტო თქვა ხატვაში სხვა რაღაცებშიც აი იგივე ფიქრში და განვითარებაში აი რაღაცას რომ ვეტყვი და მე ის ამახსოვდება და ის თეორიულ განათლებას თუ იღებენ ბავშვები შენთან ეგულის ხატვაში ხო მაგრამ ყველანაირად მივიბაწოდა ხოლმე თეორიული განათლება თქო რაღაც მხატვრებზე იგი რაღაც ეპოქაზე ისტორიაზე ახლა ვერ ვიტყვი ძალიან ხშირია და თქვა ხშირია მაგრამ რაღაცა დონეზე ისე და თქვა რაღაცას რომ ხატავთ ხოლმე ელემენტარული მატროშკები დავხატე თუმცა სხვა აუცილებლად ნუ ვიყვები ამ ისტორიას თქვა საიდან არის და ან რატო არის ან რას ნიშნავს რა ა ძად არის მოდი მაჩვენო მაჩვენე წაიღე ვაიმე ისეთი მაგარია თვალი მო ნახე მე ვამბობ რომ ეხა რაც დაიხატება მე მიმახე სახში ეგმებო ძალიან სხვა რაღაცას ველოდებოდი და მაშინ ძალიან დიდი ოჩა იცი რა სტუდიაში და პროტო სახში წავიდა მე მენდანი წაიღე სახში გავხარდება იცი რა მაგოდი ეხა შენი ჩემი ძმა ასელი არის მე ვიჯერ არა ჩემი ძმა ის მოიტანე და აქ მოვატრიალოთ არა მაგარი ძა ბრავო ძა ჩა ძა კარგი ძალიან მომალე არა რა ძალიან მაგარია ხაცი ჩანს ამ პროგრამაში მოდი რა დარჩა მე დავში და ქეთი და სახატი და კიდე თავისუფალ თემას ხატავს ლუკა აა ლუკა გვანახე შენი ჯერჯერობით არ დაუმთავრებია მოდი რა ხატოთ ბავშვებს დამთავრება მადლობა მინდა გადაგიხატო ქეთი იმისთვის რომ გვიძლებ იმისთვის რომ მოხვედი დღეს ჩვენთან სტუდიაში არა რატომ მეუბნები მას რომ გიძლებთ ხა ისე გამოდით თქოს უჩხუნ ირიქი არა საბოლოო ყოველთვის უსამსახურო ტილება ზუგრით ბაკურებას არა ძალიან მხიარული გოგო ხანდახან არის ხომ რა კარგი რეკლამა მოდი ახლა ეთერში და ჩემ პორტრეტს და ქეთის პორტრეტს შემდეგ ბლოგში გაჭირებ აუცილებლად მე ავტოგრაფი მინდა